მინდა მოგახსენოთ საქართველოს ავიაციის სფეროში ღიაციის პოლიტიკის შედეგად მიღწეულ გარკვეულ ციფრებთან დაკავშირებით მონაცემები 2015 წლის იანვარ-აგვისტოში გადაზიდულ მგზავრთა რაოდენობა მიაღწია 1.5 მილიონ მგზავრს, რაც 10% უფრო მეტია, ვიდრე ეს იყო იგივე პერიოდში 2014 წელს. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ანალოგიურ პერიოდთან რუსეთთან მიმართებაში გადაზიდვების რაოდენობა გაზრდილი არის 92%-ით. კერძოდ კი დღეის მდგომარეობით მგზავრების რაოდენობა, რომელიც გადაზიდული იქნა ავია ხაზების მიერ, შეადგენს 179,000 მგზავრს და აქედან მოსკოვზე გვაქვს 84%-იანი ზრდა, ეს არის 81,000 მგზავრი. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ყველაზე მეტი მგზავრი გადაყვანილი ყავს ქართველ გადამზიდავს, ეს არის Georgian Airways-ი, რაც არის ძალიან სასიხარულო და მინდა მათ მიულოცო ეს წარმატება. მათ გადაზიდეს 52,000 მგზავრი, რაც არის ზრდა. ასევე მეორე კომპანია სიდიდით მგზავრთნაკადის მიხედვით არის ავიაკომპანია CBD, რომელიც არის 50,000 მგზავრი, აეროფლოტი 47,000 მგზავრი და ტრანსაერო 28,000 მგზავრი. ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა ეს ფაქტი, რომ რუსეთის მიმართულებით მგზავრთნაკადის დაახლოებით 32-ის, ხოლო მოსკოვის მიმართულების 15%-ის ზრდა აქვს ქართულ ავიაკომპანიას. ჯამურად რუსეთიდან ვიზიტორების რაოდენობამ წელს შეადგინა 642,000 ვიზიტორი და დანახარჯები ეკონომიკაში შემოსავალი, რომელიც განხორციელდა, აქედან იყო 756 მილიონი ლარი. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გარდა ამისა გვაქვს ზრდა არაბეთის გაერთიანებული საამიროებიდან და აქვს ჩვენ 64%-იანი ზრდა. მგზავრთნაკადი არის 94,000 მგზავრი, ანალოგიურ პერიოდში 2014 წელს ჩვენ ჰქონდა 33,000, ყავდა 33,000 მგზავრი. ასევე გაზრდილი არის ისრაელის მიმართულებით მგზავრთნაკადი და ასევე არის გაზრდილი ყაზახეთის მიმართულებიდან მგზავრთნაკადი. მინდა აღვნიშნო, რომ სახეზე გვაქვს ჩვენ სწორი პოლიტიკის შედეგი, რომელსაც ჩვენ წლის დასაწყისში აქტიურად უწევდით პროპაგანდას და შემდგომ უკვე მივიღეთ შესაბამისი გადაწყვეტილებები. და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ის მარკეტინგული კამპანიები, რომელიც მიზნობრივ ბაზრებზე იქნა განხორციელებული, პრაქტიკულად დღეს უკვე აისახა შედეგში.